Ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს ელენე ხოშტარიას მიაჩნია, რომ ზაზა სარალიძის კითხვებზე ბიძინა ივანიშვილს რომ პასუხები ჰქონდეს, მაშინ ოცნების თავმჯდომარე ამ თემებზე დიდი ხნის წინ ისაუბრებდა. ელენე ხოშტარიას თქმით, სახელმწიფო შვილმკვდარ მამას უტიფრად ექცევა, მაშინ როდესაც პარლამენტის შენობის წინ კარვის გაშლის უფლებას არ აძლევს. წვიმის შესაკავებლად გაშლილ პოლიეთილენის პარკებს კი უხევს. პატიობს. გუშინ ჩვენ ნახეთ ამ ხელისუფლების მართლაც ზღარ გადასული მორალურად, პოლიტიკურად და სამართლებრივად ქცევა, როდესაც კოკისპირულ წვიმაში საღამოს ისინი მივიდნენ შულტარ მამებთან და დათო სარალიძესთან და მოახიეს გადაკრული პარკები. ჩვენ მე ვიხილეთ ბატონი ზაზას წერილი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომელიც ადამიანური, უკვე მართლა გაოგნებული ენით პირველ რიგში საუბრობს იმ შეურაცხყოფებზე, რომელიც მას პირადად ბიძინა ივანიშვილმა მიაყენა. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს რამის პასუხი რომ შეძლებოდა ამ ხელისუფლებას, ყველაფერი სხვანაირად იქნებოდა, მაგრამ საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ აი ეს ხდება ჩვენი ქვეყნის შუა გულში, ჩვენი ქალაქის შუა გულში. ადამიანს ეუბნებიან: დასველდი, გაცივდი, მოკვდი, რაც გინდა მოგივიდეს, მე ვარ უტიფარი ხელისუფლება.